31-ში 12 საათის შემდეგ იყო სულ 40 გამოძახება. აქედან სერიოზული ავტოშეჯახებები იყო და ხანძრები. სერიოზული ავტოშეჯახება, რომელიც მსხვერპლით დამთავრდა, ეგ იყო რუსთაველის გამზირზე ორი მანქანა შეჯახა ერთმანეთს და ერთ-ერთი მძღოლი გარდაიცვალა. ასევე იყო შეჯახებები, რომელიც შეჯახება მსხვერპლით დამთავრებული საგედნიეროდ. და აქედან 40 გამოძახებიდან იყო 19 ხანძარი. ხანძარიც ბინა იყო გადმოცემული, ალბათ ეს ასაფეთქებლებს რო ისროდნენ და რაღაც იმისგან გამოწვეული იყო ეს ყველაფერი, მაგრამ საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დამთავრდა და სერიოზული არაფერი არ იყო ხანძარს რაც შეეხება. და პირველში იყო ასევე ავტოშეჯახებები. ასევე ხანძარი, სულ 68 გამოძახება იყო დღეღამის განმავლობაში. ავტოშეჯახებებიც იყო რამოდენიმე, სერიოზული, რაც შეეხება გლდანის ხიდებთან იყო შეჯახება, სადაც იყო პატრულის ეკიპაჟი მისული. ერთ-ერთი თანამშრომელი გადმოსული იყო ამ სიტუაციას, რომ იმაშვილი გამვლელი მანქანა დაეჯახა პატრულის თანამშრომელს, რომელიც გარდაიცვალა სამწუხაროდ. დანარჩენი, რაც დანარჩენსაც შეეხება, დაშავებულები იყვნენ. მაგრამ როგორც ასეთი მსხვერპლით არ დამთავრებულა. დღეისთვის რამდენად? დღეისთვის ამ დროისთვის სერიოზული არაფერი არ არის, უბრალოდ ამ დროისთვის 15 გამოძახება არის. ახალი წლის დღეს როგორც ყოველთვის ტრადიციულად არ არსებობს ისე რომ გასვლის გარეშე დაფიქსირდეს მორიგეობა, რა თქმა უნდა, იყო გასვლების რაოდენობა, ვერ ვიტყვი რომ განსაკუთრებულ რაოდენობას წარმოადგენდა, საშუალო მაჩვენებლად შეიძლება მივიჩნიოთ 37-მდე გასვლა იყო, სერიოზული ისეთი არაფერი არ ყოფილა, ტრაგიკული და ძიმე შედეგების მომტანი იყო საშუალო დონის გასვლები, ძირითადად უფრო გაუფრთხილებლობა და დაუდევრობა და აქვე ვისარგებლებ თქვენი ეთერით და კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას არა მარტო ახალი წლის დღეებში, არამედ ზამთრის პერიოდში ყოველთვის ყურადღებით მოეკიდონ ხანძარს, შიშ მასალებს, პიროტექნიკას და საერთოდ გამათბობლებს და ყველაფერს.